გმირთა მოედანი ამ დროისთვის ისევ გადაკეტილია. Საპროტესტო აქცია აქ საღამოს 10 საათამდეა დაანონსებული. უკვე გაკეთდა პირველი განცხადებები ოპოზიციის მომდევნო ნაბიჯების შესახებ. ცნობილია, რომ ხვალ საღამოს 9 საათზე იგეგმება შეკრება რესპუბლიკის მოედანზე, საიდანაც აქციის მონაწილეები მსვლელობით პარლამენტთან გადაინაცვლებენ. ლუკა ტყებუჩავა გვიერთდება ახლა გმირთა მოედნიდან პირდაპირ ეთერში. ლუკა, ლუკა, საღამშვიდობის. ლუკა, რა ხდება? მირთა მოედანი, საღამშვიდობის. მირთა მოედანი, როგორც აღნიშნე, ამ დრომდე გადაკეტილია. მირთა მოედანის დაკეტვა მოქალაქებმა დაიწყეს დაახლოებით 4 საათიდან, საღამოს 4 საათიდან, და აპირებენ, რომ აქ გაჩერდნენ 10 საათამდე. ჩვენ ვესაუბრეთ ოპოზიციის ლიდერებსაც, მათაც დაგვიდასტურებს, რომ დღეს 10 საათზე ისინი გაათავისუფლებენ მირთა მოედანს და მოემზადებიან უკვე შემდეგი პროტესტისთვის, შემდეგი ლოკაციების შერჩევისთვის, რათა პროტესტი იყოს უწყვეტი და ქართულმა ცნებამ ვერ მოახერხოს და ვერ შეძლოს იმ არალეგიტიმური პარლამენტის შეკრება, რომლის პირველი სხდომაც ჩანიშნული არის 25 ნოემბერს. ამოქალაქეებთან ერთად აქ არიან პოლიტიკოსები, ცნობილი სახეები, მათ შორის ერთ-ერთია ჩემ გვერდით ბაჩანა შენგელია, საღამშვიდობის, ბატონო ბაჩანა. მაინტერესებს, რა მნიშვნელობის მატარებელია დღევანდელი ეს შეკრება, ეს პიკეტირება, და როგორ გესახებათ ის, რომ ქართულმა ოცნებამ საბოლოო ჯამში, აი ამდენი უკანონობის ფონზე, მაინც ვერ მოახერხოს არალეგიტიმური პარლამენტის შეკრება? პირველ რიგში, უკვე რაც დღემდე მოხდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ქართველი ხალხის ნება, რომ რეალურად 26 ოქტომბერს რო არ გამოსახულა ბიულეტენებზე და საარჩევნო მოქმებზე, ეს დღემდე ესე მოვიტანეთ და საქართველოს ეს არჩევნები არ უღიარებია არცერთ ევროპულ ქვეყანას. Ну, რა თქმა უნდა, უნგრეთი არ ითვლება ამ შემთხვევაში და არცერთ საერთაშორისო ჩვენ მეგობარ ორგანიზაციებსაც არ უღიარებია ეს არჩევნები, იმიტომ რომ ეს რეალურად ჩვენს ნებას არ გამოხატავდა, არცერთ ადამიანს არ აქვს შეგრძნება, რომ რეალურად არჩევნები ჩატარდა, და ის, რომ ადამიანები ერთად იკრიბებიან, ამის მანიშტებელია ზუსტად, და არ იღლებიან არც დღე, არც ღამე. იქ რაოდენობა ყოველთვის სხვადასხვაა, ხო, ბუნებრივი ადამიანი ძალებს აღემატება, რომ სამი ღამე გაათენო ზედიზედ, მაგრამ თავარია აქ, რომ ადამიანებს აქვთ შეგრძნება, რომ არჩევნები არ ჩატარებულა, ისინი უნდა დადგნენ ერთად, და საბოლოოდ ურყევი აი ესეთი მეთოდური და თანმიმდევრული ნაბიჯები. მართალია 25 აუცილებლად ძალადობრივად, მაგრამ მაინც შედგება. მე ამაში მინდა, რომ რა თქმა უნდა ესე არ იყოს, მაგრამ ქართული ოცნება ყველაფერს გააკეთებს და ყველა ძალას იხმარს იმისთვის, რომ საბოლოოდ ეს დღე შედგეს, მაგრამ ეს იქნება სრული ფორმალობა. ეს პარლამენტი ლეგიტიმური ვერ იქნება, იმიტომ რომ არჩევნები არ ჩატარებულა. ყველა ფორმით მოიპარეს, რა ფორმითაც შეიძლება. ამათ არჩევნებს ჩემი ოჯახის წევრი შეეწირა 6 წლის უკან, და ამათმა ეს მეთოდები მხოლოდ და მხოლოდ დახვეწეს, გააძლიერეს. ადამიანებს პირდაპირ მნიშვნელობით ემუქრებიან, ფიზიკურად განადგურებით, მატერიალურად განადგურებით, დახმარების შეწყვეტით, და ამის გარდა შემდეგ კარუსელებს ატრიალებენ ზუგდიდიდან, პასპორტები წამოიღეს, ათასობით პასპორტი, და სად წაიღეს და რომელ უბანში მიაცემინეს ვიღაც ზუგდიდელს, ხმა წარმოდგენა არავის არ აქვს. და ეს ეხა არჩევნები რო არ იყო და არანაირი ბალანსი რო არ ჯდება, ეს ქართულმა ოცნებამაც იცის. ამიტომ ჩვენ არ უნდა დავკარგოთ წმენა იმისა, რომ ჩვენ ვართ მართლები, და აი აქ ხუთი კაცით რო იდგეს, აუცილებლად პროტესტი უნდა იყოს მუდმივი, და შესაბამისად ამ ადამიანებს და ვაგზნობინოთ, რომ ჩვენ ამას არასოდეს არ შევეგუებით. და მე როგორც ერთ-ერთი ამ აქციის მონაწილე და ერთ-ერთი რაღაცა აი გაბიტურებულად გზნობი, თავის გზნობი ადამიანი, რომელსაც მოპარეს თავისი უმნიშვნელოვანესი ფუნქცია, ყოველთვის შევეცდები, რომ ეს რეალობა შევცვალოთ და არ შევეგუოთ ამ ყველაფერს. და იმედი მაქვს, რომ საქართველოს მოქალაქეები, განსაკუთრებით ახალგაზრდები, სტუდენტები ამის ნიშნები ჩანს, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ აპრილში რა ძალა აქვს სტუდენტებს, ჩვენ შარშან მარტში ნახეთ რა ძალა აქვს სტუდენტებს, და ყველა მერთად, ყველა თაობის ადამიანებმა ჩვენი ძალისხმევა გავაერთიანოთ, რომ ეს ქვეყანა რაღაცნაირად გამოუღლიტოთ ხელიდან იმ მიმართულებას, ამ მიმართულებათაც მიყავთ, და უნდა დავაბრუნოთ ჩვენს ევროპულ გზაზე, იმიტომ რომ საქართველოს მომავალი არის ევროპაში.
ძალიან დიდი მადლობა წარმატებები და თქვენ ბაჩანა შენგელიას უსმენდით აქ ვყედავ სტუდენტები არიან შეკრებილები ნიკო მანაგაძე არის მათ შორის ერთ-ერთი ნიკო საღამო მშვიდობის და მინდა კითხო როგორ ხევანდრო დღეზე ასე მომდევნო დღეებზე როგორ გესახებ როგორ ხედავ შენ იმას რომ ქართულმა ოცნებამ საბოლოო ჯამში ვერ მოახერხოს რომ შედგეს ის არალეგიტიმური პარლამენტი გულისხმობ 25 ნოემბრის დილას ფაქტობრივად რაღაც კრიტიკულ მომენტს უახლოვდებით და 25 რიცხვი ნამდვილად არის ასეთი როცა ამ თარიღს უყურებთ როგორც რაღაც კულმინაციურ მომენტს ამ ბრძოლაში პოსტსაარჩევნო პერიოდში როცა ივანიშვილის თვითგამოცხადებული ხელისუფლება ეცდება პარლამენტისთვის ლეგიტიმაციის მინიჭებას და ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია უკვე ჩვენ კიდე უფრო მკაფიო და ხისტი წინააღმდეგობის გაწევა რაც შორის ფიზიკურად და მნიშვნელოვანია რაც დაანონსა დღეს საღამოს პოლიტიკური სპექტრის პოლიტიკური პარტიების მხრიდან რომ ხვალ საღამოს 9-ზე შევიკრიბოთ ყველანი რესპუბლიკის მოედანზე და იქიდან უკვე მსვლელობით გადავინაცვლოთ რუსთაველისკენ სადაც ხამეს გავათენებთ და დილიდან ვეცდებით რომ ფიზიკურად დაუპირისპირდეთ ივანიშვილის რეჟიმის მცდელობას რომ გააფორმოს ამ პარლამენტის მიტაცებული ძალაუფლების ფაქტობრივად ლეგიტიმაცია და ამას ფიზიკურად აღუდგეთ წინ. მოლოდინი რა გაქვთ აი ქართული ოცნებას თუ შეეცდება რომ იგივე ფიზიკური ძალით რაღაცნაირად ლეგიტიმაცია არაერთხელ გვინახავს მათ შორის გაზაფხულის მოვლენებისგან რომ ისინი ყველაფერზე არიან წამსვლელი მათ შორის ფიზიკურადაც ფიზიკურ დაპირისპირებაზეც გამოიყენებენ ძალასაც თუმცა ჩვენ ხო ამის გამო ჩვენ უკან არ უნდა დავიხიოთ და ბრძოლა უნდა იყოს ბოლომდე ნებისმიერ შემთხვევაში და გაცვლა მათ შორის არის იმაზე როცა ხშირად ისმის კითხვა რა ასრია თუმედეს იმ მაგალითის გათვალისწინებით რომ გაზაფხულზე ორი თვის განმავლობაში ფაქტობრივად ყოველდღიურად ვიდეკით ქუჩაში 100,000-ობით ადამიანი და ქუჩაში მაგრამ ამ რეჟიმს არ უნდა გაიგოს ხალხის ნებაღი იყოს რეალური ხო ჩვენ არ გვაქვს გათვლა იმაზე რომ ივანიშვილი გაახელს თვალებს და რაიმეს შეიცმენს ქართული ხალხის რეალურ ხმას და ნებას გათვლა არის იმაზე რომ ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა დაინახონ ქართული ხალხის მიერ მტკიცედ და მკაფიოდ გამოხატული ნება რეალური ამჯერად უკვე ქუჩიდან იმიტომ რომ ერთ-ერთი დემოკრატიული ინსტრუმენტი მანამდე რაც გაგვაჩნდა არჩევნების სახით წარმოული გვაქვს დაგვრჩა ქუჩა და აქედან უნდა გავაგონოთ მათ ჩვენი ხმა ჩვენი ბრძოლა ვანახოთ იმისთვის ვაჩვენოთ რომ იქიდან გამოიდგას უკვე პრაქტიკული კონკრეტული ნაბიჯები, არ მხოლოდ განცხადებები, რასაც ხედავთ ამ დროის განმავლობაში. ამ ერთობლიობამ უნდა მოიტანოს საბოლოო ჯამში ის შედეგი, საითაც ვისწრაფით და რისთვისაც ვიბრძვით. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ ნიკო მანაგაძეს უსმენდით. მოკლედ ასეთია სიტუაცია გმირთან მოედანზე. მოქალაქეები ამდრომდე რჩებიან, გმირთან მოედანი გადაკეტილია 10 საათზე უკვე ისინი გაათავისუფლებენ გმირთან მოედანს, ხოლო რაც შეეხება ხვალინდელ დღეს, ხვალ იგეგმება ქალთა მარში, სტუდენტების მარში, რომლებიც საბოლოო ჯამში შეუერთდებიან 9 საათზე პოლიტიკოსების მიერ დაანონსებულ აქციას რესპუბლიკის მოედანზე, სადაც ისინი ღამეს გაათევენ, ხოლო 25 ნოემბრის დილას უკვე ისინი გადაინახავენ ასულებენ პარლამენტის შენობასთან სადაც ეცდებიან რომ არ მისცენ ქართულ ოცნებას საშუალება ჩაატაროს არალეგიტიმური პარლამენტის პირველი სტომა. ლუკა, ჩვენ გმირთან მოედანზე მიმდინარე აქციას და შენ რასაკვირველია გადაცემის მსვლელობისას არაერთხელ დაგიბრუნდებით, მაგრამ მანამდე მაინტერესებს ორ კითხვაზე პასუხი. ერთი ეს არის, ნახე თუ არა დღევანდელ აქციაზე გახარიას პარტიის წარმომადგენლები. მე ვიკითხე მათ პრესამსახურთანაც და ჯერჯერობით არ გვაქვს პასუხი, ისინი არიან თუ არა აქციაზე და შენ ხომ არ ნახე რომელიმე და მეორე კითხვა მაინტერესებს ასევე ამ შემთხვევაში დღეს ამ აქციის მიმდინარეობის დროს როგორ იქცევა პოლიცია თუ ნახე ისინი სად არიან განლაგებულები და ამჯერად როგორია მათი მოქმედება. კი ბატონო, პოლიციით დავიწყებ. მაშინ ძალიან დიდი რაოდენობის პოლიციელები არიან შეკრებილები გმირთან მოედანზე. აი ჩვენ ზაქარია მურმანიშვილს თხოვ რომ გვაჩვენოს თუ იქნება შესაძლებლობა დგანან თითქმის ყველა მხარეს გმირთან მოედნის. ერთი ლოკაცია ეს არის, მეორე არის უკვე კოსტავას მხარეს. კი, საკმაოდ დიდი რაოდენობაა პოლიციელების, თუმცა ისინი კონტაქტში არ შედიან აქციის მონაწილეებთან, არ ეკონტაქტებიან არავის, არც ახლოს მოდიან, როგორც აქ
ჩვენთან საუბარში პოლიტიკოსებმა გვითხრეს, დიდი ალბათობით ისინი ელოდებიან საღამოს 10 საათს, როცა პოლიტიკოსებს ნათქვამი აქვს და პირობა აქვს დადებული, რომ ისინი 10 საათზე უკვე დატოვებენ გმირთა მოედანს და გაათავისუფლებენ. რაც შეეხება უშუალოდ გახარიას პარტიის წევრებს, ის ნამდვილად მე არც ერთი მათგანი არ მინახავს, ყოველ შემთხვევაში გულისხმობ ადამიანებს, რომელთა იდენტიფიკაციაც ტელეეთერებიდან თუ ასე შემდეგ შესაძლებელია, რომ ვიცნოთ. გახარიას პარტიის წევრები გმირთა მოედანზე დღეს სავარაუდოდ არ იმყოფებიან. ხო, კი ბატონო, თუ კი ისინი გამოჩდებიან გადაცემის მიმდინარეობის დროს, რა საკურველია დავუთმობთ მათ ეთერ სიამოვნებით. ლუკა, დაგიბრუნდებით ლუკა და ისე ხათაშორის არა ტელეეთერებში, არა ცნობილ პოლიტიკოსებსაც უნდა ცნობდე. ვიცი რა ცნობ, მაგრამ შენ ალბათ სახეებს ეძებდი მან გახარიას გუნდიდან. მადლობა დროებით დავამშთობებით ლუკა ტყებუჩავას, რომელსაც დაუბრუნდებით.